მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ნიკოლოზ დანელია და დღეს ჩვენ ვიღებთ ტანკი ონლაინის Let's Play-ს, რიგით მეხუთე Let's Play-ს, ისევ პოლიგონში. მე წინა ვიდეოში გითხარით, რომ შემდეგ ვიდეოს სხვა ტურში გადავიღებდი, მაგრამ მოვიფიქრე, რომ ჯერ ეს ხუთი Let's Play გადამეღო პოლიგონში, რავი, იმედი არ გამიბრაზდებით. ერთი თამაში წავაგეთ ამის წინ უკვე და ნაუ, აი პოინტ შევასრულეთ. ხო, ახალი არაფერი ტანკი ონლაინში არ არის, დიდი ხანია საერთოდ ვიდეო არ დამიდია. რადგან გეტყვით ერთ რაღაცას, მე და ჩემმა მეგობარმა, ანუ შევქმნით არხი Universal Gaming-ი, გთხოვთ იქაც დაგვასაბსქრაიბოთ. და იქ უკვე გადავიღებთ ასეთი თამაშის let's play-ებს, რომელსაც ქვია Roblox Apocalypse Rising-ი. ალბათ ეს თამაში ძალიან ბევრმა არ იცის, ძალიან ბევრმა ადამიანმა არ იცის საქართველოში და გვინდა რომ გადავიღოთ ასევე ტანკი ონლაინის let's play-ებს შემოგთავაზებთ აი იმ არხზე. აქაც გავაგრძელებ და შეიძლება აქაც Roblox-იც გადავიღო. დღეს ვითამაშებ მამონტითა და რიკოშეტი ემერთით, მაგრამ ჩვენ უნდა გადავიყენოთ, მაგრამ თან მინდა, თან არ მინდა, გოლდის დროს ძალიან გამოგვადგება. იქ ჩატში ერთმანეთს აგინებენ. არ მივაქციოთ ყურადღება, რაო. ისევნები რაღაცები. კარგი, არ გვინდა ამაზე არ გავამახვილოთ ყურადღება. და რავი. თან საერთოდ Universal Gaming-ი უფრო კარგი არხი იქნება, რა თქმა უნდა, იქ წუთიანი ვიდეოები იქნება, მაგრამ იქ უკეთესად დამონტაჟებული იქნება და სხვა რა. შენი რა? ჩაუვარდი რა პირდაპირ და ეს მეც მაგარი. ესე იგი ძალიან ცუდად ვაგებთ ახლა ჩვენ. უბრალოდ ვიკინგის დაყენება დღეს აღარ მინდოდა, რადგან წინა let's play-ში ვიკინგით ვიყავი, მაგრამ თუ ძალიან ცუდად წარიმართა მაგ შემთხვევაში, მოდი უკვე გადავიყენოთ ჯობს. ჯობს. ჩავწვათ აქ. აქ ვასპი M1 შემიძლია და დიეთ რომ გითხრათ არ მინდა. ჩვენ იქით კვლავ, რა თქმა უნდა, სოშს ვიყენებთ და ეგა გადავხტეთ პლანი. გოლებში ძალიან გვიჭირს, გაგვიჭირდება კიდეც, იმიტომ რომ ვერ ვთამაშობდით და წავიდა. ახლა უნდა გამოვასწოროთ თამაში. ალბათ განარვა დაგვჭირდება აქ, ჩემი აზრით. აი, ცეცხლით უკვე აქტიურად დავიწყე თამაში. წინა let's play არ ყოფილა ესე კარგი ჩემთვის, რადგან მაინც თითქოს რაღაც უნდა გამოვასწორო, ასე მგონია და ესეც არის. პირველ რიგში ის უნდა გამოვასწორო, ვა, მისია შევასრულე. პირველ რიგში ის უნდა გამოვასწორო, რომ ვიდეოების ხარისხი შევცვალო და უკვე ცოტა ბევრი, ცოტა კი არა, ბევრხნიანი let's play ჯობს, იმიტომ რომ 10 წუთიანი let's play არ ვარგა ჩემი აზრით არაფრად. მაგრამ უბრალოდ ვერთობი ამით, მომწონს, როდესაც სხვას ვანახებ ჩემ თამაშს, სხვა აფასებს ჩემ თამაშს. რავი. თუ ცოტა ერთი ჯერ ამაზე ძალიან ადრეა ლაპარაკი. 100 subscribe-ამდე ავედით, აუცილებლად შევქმნი მე Facebook-ზე ჩვენს ჯგუფს, როგორც არის ტანკი ონლაინ. ნუ, აი თემურ გვარაძის კლანი, თუ არ როგორ ვთქვა, ჯგუფი Facebook-ზე ხომ არის? აი ისე შევქმნი მეც. თუ ოღონდ, თქმა უნდა, subscriber-ები გვეყოლება, იმიტომ რომ ისე აზრი არა აქვს. არა, 100 subscriber-ზე პრინციპში გავაკეთებ, რატომაც არა.. რავი. ნახევარი უკვე ესე არასაინტერესოდ წარიმართა ჩვენი ვიდეოცი, მაგრამ არა უშავს, რაც არის არის. ალბათ უფრო ბევრ let's play-ს შემოგთავაზებთ ამ სამი დღის განმავლობაში, რადგან დღეს პარასკევია, ამ ვიდეოს დღეს ავტვირთავ დიდი ალბათობით და რავი. გავჩუნდით? არ უნდა გავჩუნდეთ. გოლდი გვჭირდება იმისათვის, ანუ გოლდი ისე რომ რა ძალიან მინდა და რაღაცა ისა რა, უბრალოდ კრისტალების გულისთვის მინდა გოლდი, იმიტომ რომ 12,000 მაქვს კრისტალი, მალე ალბათ 13,000 გამიხდება. ამიტომ და რაღაც ნორმალური ფონდი თუ გავიტანე, მაგრამ ვერ ვთამაშობ, ჯერ ვერ შევედი კარგად მუღამში. აი. ისევ ეს თემური გვარაც. ნაღდიო. ვინ დაუჯერებს ერთი ამას იმ ვიდეოს შემდეგ და საერთოდ ვინ უნდა დაიჯეროს ეგ ყველაფერი, მე არ მესმის. მთავარია მოწინააღმდეგეებს ადრე არ დავამთავრებინოთ თამაში და დრომდე მივიყვანოთ თამაში რეებს, ნუბობენ ჩემიანები აქ. მთავარია მივიყვანოთ ბოლომდე თამაში. ბოლო წუთამდე და ვინც გაიმარჯვებს, სამართლიანად გაიმარჯვებს ჩემი აზრით. ჩემი ვოლფი, ჩემი ერთგული ტანკი. აი, ვოლფი. აუი, მარტო შეიძლება, ზუსტად არ ვიცი. ალბათ Roblox-იც გადავიღებ. ჩემ ჩენელზე, კახასთან, ჩემ მეგობართან ერთად. მინდა რომ მას დავწეროთ. მინდა რომ მრავალფეროვანი ვიდეოები იყოს, ჯერ მხოლოდ 5 ტანკი ონლაინის let's play არის. ჯერ ხო ძალიან ცოტაა და არ არის ისეთი მოთხოვნადი საერთოდ სხვა თამაშები და ჩემ არხზე საერთოდ არაფერი არ არის მოთხოვნადი. და რავი, აი იმ ლაპარაკს მიაქციე თუ ყურადღება იქ რომ მეუბნება კრისტალები გინდაო? მეუბნება ვის ვაშკაცი. აჰა, დამახტა თავზე. თითქმის ესე უინტერესოდ გადის ნელ-ნელა ჩვენი დრო. შემოგთავაზებთ აუცილებლად Roblox let's play-ს. შეიძლება რაღაცის unboxing-ებიც გავაკეთო. ზუსტად არ ვიცი, ვინც იცის რა. ხო, ევრო 2016-ის კარტები რო არის შეიძლება აი იმის გახსნა გადავიღო, ზუსტად არ ვიცი, ანუ unboxing-ი. ზუსტად არ ვიცი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. და რავი. ვერ მოვაგროვე ჯერ თავი, ვერ მოვაბი იმას, რომ ვიყიდო კარტები. ის კარტები, იმიტომ რომ ძალიან მინდა იმ კარტების ყიდვა. ვა, ჩავუვარდეთ ახლა იმათ ჩვენ. არა, არა. ჩვენ ჯობია პოინტი დავიცვათ, მაგრამ მოკლეს. და ბოლო წამები მიმდინარეობს ჩვენი let's play-ს. დიდად საინტერესო let's play, თქმა უნდა, არ გამოვიდა, მაგრამ რავი. სტიმული იქნება ჩემთვის ბევრი subscriber-ი და ისედაც წესით კარგებს უნდა ვიღებდე, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ვიღებ. და რავი. ეს ჩვენი თითქმის ნახევარი წუთი. ვახა. და რავი. მოკლედ ძალიან გთხოვთ და ლაიქეთ და უბრალოდ ნახეთ subscribe-ი თუ არა. ნახეთ უბრალოდ ნახოთ იქნებ ჩემი ვიდეოები, შეაფასოთ და რავი. მოკლედ.